მოგესალმებით მეგობრებო, ბოდიშს ვიხდი, ცუდი ხარისხის ვიდეოები ავტვირთე რამოდენიმე და მოკლედ ისეთი ინტენსიობით ვეღარ ვდებდი, ტელეფონი მქონდა გაფუჭებული, ახლა შევაკეთე და რა ვიცი, ამას ეს დიდი რაღაცა უიმე ხარისხით არ გამოირჩევა, მაგრამ იმასთან შედარებით არა უშავს რა, ეს არის Honor 400 Lite და ის ტელეფონი იყო Samsung-ი A06. აი ძალიან რაღაც ისეთი ტელეფონი იყო რა. მაქვს ისიც აგერ არის, მაგრამ მოკლედ აი გაჩვენებთ რა ტელეფონი იყო. აი მოკლედ აი ეს ტელეფონი იყო და წარმოიდგინეთ ეხლა ამან რა უნდა გადაიღოს ისეთი რა და მოკლედ ამას ბევრად კაი ხარისხი აქვს. ხო, რაც შეეხება ეხლა ხატწერას წინაზე დავდე ვიდეო. სამწუხაროდ ჯერჯერობით ის ხალხიც არ გამოჩნდა, ვისაც უნდოდა და სურვილი ქონდა. იმედია ნახავენ ვიდეოებს რა. მე უკვე ამ დღეებში ანუ მუყაოს ეხლა ხვალე შევიძენ, ანუ სპეციალურ მასალებს დავამზადებ და პირველ გაკვეთილს ხვალ საღამოს მაქსიმუმ ზეგდილით დავდებ და რა ვიცი აბა, თუ ვინმეს სურვილი გაუჩნდება, გაკვეთილი იდება. ნომერიც დავწერე წინა ვიდეოში. და თუ სურვილი გაუჩნდება, შემეხმიანოს, ყველაფერს მოაბავთ თავს. ახლა იწერება მაცხოვრის ხატი, აი ესეთი იქნება საბოლოო ჯამში და რა ვიცი, ვნახოთ აბა როგორი გამომივა. გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი, დაგემშვიდობებით მე ამით, რა ვიცი, მომავალ ვიდეომდე. წარმატებები ყველას, უფალი შეგვეწიოს ყველას.